ახვედი და დამიტოვე უამრავი ცრემლი, სევდა, ფიქრება, ოცნებები, ნატრა. წახვედი და თითქოს ცხოვრებამ ფერები დაკარგა. წახვედი და ჩემი გულიც გამოგდევნია გზად. წახვედი და ჩემი ალერსი ნასიო დაგდევნები. შენთვის თმა უწეწია, შენ კი ვერაფერს მიმხდარ ხარ. ოცნება კი ნატრობი მწუთების დაბრუნებას. ნატრობ ისევ შემეძლოს შენს ტკბილ ტუჩებზე კოცნა. წახვედი და სიტყვაც არ მითხარ, ღირსად არ ჩამთვალე აგეხსნა, რატომ მივიწყე, რატომ მიდიხარ, რატომ ტოვებ ციუზამთართან მარტოდ მარტო. არა მიხსენი, რატომ შემიძულე, მე ხომ არაფერი მართებდა შენთან სიყვარულის გარდა. მე ხომ მხოლოდ შენთვის სულქავდი, მე ხომ შენგან არაფერი მინდოდა სიყვარულის გარდა. ალბათ შენც ნანო, უკვე ალბათ გინდა დაბრუნება, ანდა არც გახსოვა, ან იქნებ უკვე დამივიწყე და აღარც ვფიქრობ ჩემზე, ან სულაც უკვე იპოვე სხვა. იქნებ სულაც ეს ყველაფერი შენთვის არაფერს ნიშნავდა და უბრალოდ გახსენებათაც არ გიხსნ. მაგრამ მე, რა ვუყო ამ გულს, როცა მოენატრები, რა უთხრა, რით დავამშვიდო? უთხრა სიმართლე, რომ მიატოვეს, უსარგებლო ნივთივით მოისროლეს და განა გადაიტას. ეს ცრემლები, ეს უაზრო ოცნებები სხვა დაუიღბლო სიყვარული. და აი, ახლაც ამ წუთასაც მენატრები შენი ძმის ზურნე, შენი ნაზი ხიმილი და ტკბილი ტუჩები. გონია ასი ადვილია იმ სიხარულით სავსე დღეების დავიწყება. გონია მარტივია იმ წუთების დავიწყება, როცა პირლად მითხარი მიყვარხარ. ალბათ ეს სიტყვებიც ბანალურად გეჩვენებ, ვიცი მე ბევრჯერ მითქვას, მაგრამ თურმე საჭიროა, აუცილებელიც კი, რომ გულმა ამოხეთქოს და დაიცალოს. დაიცალოს ცრემლისაგან და თქვას ის, რაც არასოდეს უთქვას. დაიხარჯოს ყველა განცდისაგა, რასაც გული გრძნობს. და აი მეც დავიწყე წერა. ვიცი, ან წაიკითხა ან არა, მაგრამ მე მაინც დავწერ. ფიქრობდი, გულს მოვიოხებ მეთქი, მაგრამ უარესად დამმართო შენზე ფიქრები. ახლა უფრო მომენატრე და უფრო მომინდა შენთან, მაგრამ შენ ხომ დამტოვე და კიდეც დამივიწყე უკვე ალბათ. რა გავაკეთო? რით დაგივიწყო? როგორ მოვიშორო შენზე ფიქრები? ერთხანს თავის მოკლასაც ფიქრობდი, მაგრამ გადავიფიქრე იმედით, რომ დაბრუნდებოდი. მაგრამ რაც დრო გადის, მით უფრო წმუნდები, რომ ეს არ მოხდება. მე შენ არ დაბრუნდები. შენს თვალებს ვეღარ ნახავ, შენი ღიმილის ცქერით ვეღარ დავტკბები, შენი ალერსით ვეღარ გავთმები, შენ წახვედი, შენ მიმატოვე.